ხახავი საიდან იყავ? თბილისელი არა, საყურველია. და თუ იცი საიდან იყავ ხახავი? ხახავი იქნება პლატოელი. არ ვიცი. ხახავი საიდან იყავ? ბატონო? ხახავი საიდან იყავ? ხახავი საიდან იყო? მეგრელი. ხახავი ანუ საიდან იყავ? ახთან გორგალსაც ახთან აი. საიდან იყავ თვითონ ხახავი? საიდან გამოფრინდა? თბილისელი, მე რა ვიცი. თბილისელი კაი ვიცი ბატონო. მამ არ ვიცი. ზესტაფონელი. ხოხობი სადაური იყო? რა ვიცი ხოხობი სადაური იყო? არ ვიცი. ეგ რომელი ხოხობი? ხოხობი? თბილისში. თბილისელი.